გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. დღეს გადაცემას გაუძღობი მე, ივანე ბაკურაძე. გადაცემისთვის თქვენ თვალყურის შეტევნება შეგიძლიათ ჩვენს Facebook გვერდზე. ახლა კი წარმოგიდგენთ დღევანდელ ანონსს. ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი ადამიანისთვის არის ეს სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება უმნიშვნელოვანი. უმნიშვნელო არის თავების თვლა. პირდაპირ დარტყმებია ფაქტობრივად მედია ორგანიზაციებზე მართველი გუნდის მხრიდან, რასაც ისინი აკეთებენ. ქართულ ოცნებას გადაწყვეტილი აქვს ყველა საპროტესტო ტალღის ჩახშობა ამ ქვეყანაში. ყოველი ხელისუფლება ცდილობს კანონის მორგებას, კონსტიტუციის მორგებას. ანუ ჩვენ ესე ვერ განვითარდება. თითქმის აღარ დარჩა ადგილი თვარჩავთ სახალხო დამცველ, სადაც შეიძლება ადამიანმა, ვინც ვთქვათ, არ ეთანხმება ხელისუფლებას, შვება იპოვოს. შემდეგ კადრები აქვს ისი ფრაზა ძალიან, ანუ ყურში ძალიან ცუდა და ჩამჩა, რომ თურმე, ანუ მათი თქმით, წერაკითხვის უცოდინარიც ყოფილვარ და უუნაროს. უსინათლოს აქვს უფლება გაეცნოს ხელმოსაწერ დოკუმენტს მისთვის მისაწვდომ ფორმატში. რაც ნიშნავს, რომ შეიძლება მისთვის მისაწვდომი ფორმატი იყოს, რომ წაუკითხოს მაგალითად კომპანიის წარმომადგენელმა და ესე გაიგონოს, შეიძლება მისაწვდომი ფორმატი იყოს, რომ ბრაილი შრიფტით დაუბეჭდონ. სტუდენტებს აქვთ უამრავი პრობლემა, რომელზე რეფლექსია სამწუხაროდ არ ხდება. არც უნივერსიტეტის შიგნით და არც საერთო სახელმწიფოებრივად, ანუ განათლების სამინისტროში. ჩვენ ჩავატარეთ დაახლოებით 4 აქცია, მანამ სანამ მივიღებდით პასუხს Facebook პოსტის მეშვეობით. ეს იყო ჩვენთვის ძალიან დამამცირებელი. უნივერსიტეტი ვერ გრძნობს სტუდენტთა აუცილებლობას, სტუდენტთა ცხოვრების პრობლემებს. 16 მაისს თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ ლაშა ჩხიკვაძემ 3 წლით და 6 თვით პატიმრობა მიუსაჯა მთავარი არხის გენერალურ დირექტორს ნიკა გვარამიას. მოსამართლემ ნიკა გვარამია დამნაშავედ ცნო სისხლის სამართლის კოდექსის 220-ე მუხლით უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში. გვარამიასთვის გამოტანილ განაჩენს პოლიტიკურად მოტივირებულს და თავისუფალ მედიაზე ზეწოლად მიიჩნევენ არასამთავრობო ორგანიზაციები, ოპოზიციური პარტიები და მედია საშუალებები. ბოლო პერიოდში გახშირდა ხელისუფლების მხრიდან დამოუკიდებელ მედიაზე ზეწოლა. აღნიშნული მოვლენების საპასუხოდ 18 მაისს ბათუმში საპროტესტო აქცია მსვლელობა გაიმართა, სადაც აქციის მონაწილეებმა დაგმეს ის მიდგომები, რასაც მართველი პარტია იყენებს განსხვავებული აზრის ჩასახშობად. გთავაზობთ რეპორტაჟს აქციიდან. ჩვენ ბოლო პერიოდში გახსოვს, ნუ არაერთი შემთხვევა, როცა სახელისუფლებო გუნდი მედიაზე ზეწოლას ახდენს. და ნუ ეს არის ის შემთხვევათაგან ერთ-ერთი, როცა აი ამ შემთხვევაშიც გულისხმობ აი მთავარი არხის შემთხვევა, როცა ეს განაჩენი რაც დადგა ფაქტობრივად, ანუ აქ კითხვები ჩნდება არა მარტო ანუ სამართლიანობის კუთხით, რამდენად არსებობდა მტკიცებულებები თუ არ არსებობდა, იმიტომ რომ აქ იყო არაერთი ორგანიზაციის მათ შორის გამჭვირვალობის მიერ წარდგენილი სასამართლო მეგობრის პოზიცია სახალხო დამცველის აპარატის მიერ, სადაც საუბრობდნენ, რომ ანუ მტკიცებულებების პრობლემა იყო საქმეში. ასევე მართსაჯულების განხორციელების კუთხით პრობლემა, ვინაიდან ერთ-ერთმა მოსამართლემ თვითაცილება მოაქვს აკეთა ამ საქმეზე, ხოლო მეორე მოსამართლემ, რომელმაც დაასრულა საქმის განხილვა და ის შედეგი დადო, რა შედეგიც ნახეთ ჩვენ, ფაქტობრივად იმ მოსამართლესთან მიმართებაშიც ძალიან ბევრი კითხვა იყო. გამოყენებული სასჯელის ნაწილში ძალიან პრობლემურია ის განაჩენი, რაც ფაქტობრივად ნუ გამოაცხადა მოსამართლემ ამ შემთხვევაში, თავისუფლების აღკვეთა 3 წლით და 6 თვის ვადით. ნუ ეს არის პირდაპირი ანუ ასე ვთქვათ, დარტყმა მედია ორგანიზაციებზე, მედიაზე. ნუ ეს არის მთავარი არხი, მთავარი კრიტიკული მედია, ვიცი ჩვენ საქართველოში და შესაბამისად ნუ ძირითადად დარტყმა გააკეთა სახელმწიფო გუნდმა და მე გავიხსენებდი არა მარტო მთავარ არხთან, აი მაგალითად აჭარის ტელევიზიასთან მიმართებაში დაწყებული მოვლენები, აი როგორ ვითარდებოდა მოვლენები, ვაკვირდებოდით ყველა, საზოგადოება ვაკვირდებოდით ამ მოვლენებს და ნახეთ და სასამართლოშიც წავიდა ეს საქმეები, რომლებიც წლების განმავლობაში დევს, ზოგი სასამართლოში ზოგი დასრულდა, არ დაკმაყოფილდა და ასე შემდეგ, სადაც მტკიცებულებებიც ალსახად იყო, მაგრამ მაინც არ დააყენა სასამართლომის შედეგი, რაც ანუ რეალობა იყო და რაც მტკიცებულებებიდან გამომდინარეობდა. ანუ ეს ყველაფერი მეტყველებს იმას, რომ ანუ მართველი გუნდი, ნუ ამით ცდილობს ხელისუფლების შენარჩუნებას და ნუ ეს პოლიტიზირებულია ყველა ის ქმედება, ანუ რასაც ახორციელებს ის და ანუ პირდაპირ დარტყმებია ფაქტობრივად მედია ორგანიზაციებზე მართველი გუნდის მხრიდან, რასაც ისინი აკეთებენ. ჟურნალისტებზე და ზოგადად მედია საშუალებებზე ზეწოლა, მათ შორის ფსიქოლოგიური და მათ შორის
ეს ერთეული სამართალი ჩვენ უკვე მრავალჯერ ვნახეთ ამ ქვეყანაში, მათ შორის ბათუმში აჭარის ტელევიზიის მაგალითზეც ვნახეთ და ეს ტენდენცია საშიშად გრძელდება. საერთოდ ასე იზომება დემოკრატიის ხარისხიც კი რამდენად მაღალია გამოხატვის თავისუფლების დაცვა სახელმწიფოებში. დღეს ფაქტობრივად დღევანდელი დღეს რა მიმდინარე პროცესები ზუსტად მეტყველებს იმაზე, რომ საფრთხე ემუქრება პროტესტს, ზოგადად პროტესტის გამოხატვა ხდება საფრთხის შემცველი. ეს ეხება როგორც აქტივისტებს, ასევე ჟურნალისტებს და დავნახეთ როგორ დააკავეს მთავარის ხელმძღვანელი. მთავარი არის ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული ოპოზიციური არხი, რომელიც საშუალებას აძლევს ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებს პროტესტის გამოსახატად. დაკავება მათი ხელმძღვანელის პირდაპირ ნიშნავს, რომ ქართულ ოცნებას გადაწყვეტილი აქვს ყველა საპროტესტო ტალღის ჩახშობა ამ ქვეყანაში. პირველ რიგში ნიკა გვარამიას დაპატიმრება ჩემი აზრით ჩემთვის არის მთავარი ოპონენტის ჩამოცილება, ხელისუფლება ძალიან უფრთხის ოპონირებას და უფრთხის ძალიან ყველა დონეზე. მათ შორის პოლიტიკურ ოპონენტებს, საზოგადოებრივ ოპონენტებს ნაბიჯნაბი ჯიშორებდა ეს ხელისუფლება. ჩვენ ვხედავთ ამას 9 წლის განმავლობაში. საბოლოოდ მოხდა ისე, რომ თითქმის მოასუფთავველი ერთადერთი რაც დარჩა ამ ქვეყანაში და სადაც ოპონირება ისმის, როგორი ოპონირება, ეს ამას არ შევაფასებ, რამდენად ობიექტური ან არაობიექტურია. ყოველ შემთხვევაში ხელისუფლებას რომ უხერხულობას უქმნის და ასე თუ ისე წნეხს უქმნის, ეს არის მედია. ამ ქვეყანაში მედიის და გამოხატვის თავისუფლება ერთადერთი რაც დარჩა, იმისათვის რომ ხელისუფლება შეექმნას ეს უხერხულობა. სწორედ ამას ებრძოდა წლების განმავლობაში არსებული მართველი გუნდი და დღეს ჩვენ ნახეთ, რომ საბოლოო თითქმის აღარ დარჩა ადგილი თუ არ ჩავწვით სახალხო დამცველ, სადაც შეიძლება ადამიანმა, ვინც ვთქვათ არ ეთანხმება ხელისუფლებას, შვება იპოვოს ან იპოვოს განსხვავებული შეფასება. და ერთადერთი რაც დარჩა ალბათ ჩვენაირ ადამიანებს ამ ქალაქო სექტორს, ეს არის მოლოდინი დასავლეთისა, რომელსაც შეიძლება გაგვიღოს კარი და ამუშავოთ უკეთეს სიტუაციაში. ევროკავშირში წევრობა ეს ხო არ არის მხოლოდ განცხადების შეტანა და აი განცხადებას შევიტან და ამის გამო სიხარულით მიგვიღებენ. ხო, ბევრი კრიტერიუმია, რომელიც ისაზღვრება. აქ ხო არ არის კონკრეტულად ნიკა გვარამიაში საქმე. აქ საუბარია თვითონ ის სასამართლო რეფორმაზე, რომელიც თქვათ საქართველოსში უნდა განხორციელებულიყო და ფაქტობრივად აღიარა ყველამ, უკვე საერთაშორისო ორგანიზაციებს, ვინც ამ საკითხზე მუშაობს და უცხო ქვეყნებმა, რომ სურვილს იტოვებენ, რომ სასამართლო რეფორმა უფრო წარმატებული ყოფილიყო. დაპირება არაფერს არ ნიშნავს, ხო ხტები? აქ საჭიროა მყარი გარანტიები. ამ ქვეყანაში სამწუხაროდ ეს მყარი გარანტიებიც არ მოქმედებს, იმიტომ რომ აი როდესაც ერთი ვთქვათ ადამიანის გამო კანონისულებას ახდენენ, საკრებულოს ამბებზე ვსაუბრობ, ხო? ერთი კონკრეტული ფაქტის გამო კანონის ეს ქვეყანაში არ მოიშალა დაწყებული დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან ყოველი ხელისუფლება ცდილობს კანონის მორგებას, კონსტიტუციის მორგებას. ანუ ჩვენ ესე ვერ განვითარდებით. აქ ხო ევროკავშირზე არაა საუბარი. დღეს როდესაც ხელისუფლება არის, იმან ისე უნდა გაითვალისწინოს სხვა მოვა და სხვა იგივე უფრო არასი მოქმედებებს განახორციელებს, ხო? დღეს რასაც ვინკი, ეს არის წინა ხელისუფლების მიერ დანერგილი. უბრალოდ ეს ყველაფერი ტრანსფორმაცია მოხდა და გაუმჯობესდა 21 საუკუნე, ხო? იგივე მეთოდებით ხო არ დაიწყებს, მაგრამ სასამართლო როგორც მაშინ იყო არასამართლიანი კონკრეტულ შემთხვევებში, როდესაც ხელისუფლება იყო მეორე მხარეს, ხო? ისევე დღესაც რამე შეიცვალა? ზოგადად ძალიან ვერდებით განცხადებების გაკეთებას, პოსტების წერას, კომენტარების გაკეთებას, მაგრამ ეს შემთხვევა არის, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ. ჩვენ დავიწყეთ ლაპარაკი, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება არის რისკის წინაშე. აი ეს მესიჯი დღეს ყველას გვეხება. შესაბამისად, აქედან გამომდინარე დავიწყეთ ლაპარაკი. ბევრი გამოცდილება გვაქვს. ვიცით, რომ როგორ იწყება ეს პროცესები, შემდეგ როგორ გრძელდება, როგორ სრულდება. სრულდება ყველასთვის ერთი რამით, ჩემი გამოცდილებით, რომ ვინც ებრძვის სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას, ის მარცხდება. შესაბამისად, ჩემ მოლოდინი,
რომ ჩვენ გვაქვს რაღაცა დიდი დაუძლებელი ბარიერები და ჩვენ გველოდება რაღაც ტოტალურ სახელმწიფოში ცხოვრება, მე ესეთ განწყობა არ მაქვს. ბევრი სისტემა გქონდა, ასლანაბაშიძის სისტემის დროს მუშაობდი მე როგორც ჟურნალისტი, ფიზიკური შეურაცხყოფა, დევნა, რა ვიცი, ბევრი რამე იყო. შემდეგ მუშაობდი სააკაშვილის სისტემაში, ასევე იყო ბევრი რამე. Im sistemaschitz, მუშაობთ ამ სისტემაშიც და ამ სისტემაშიც დაიწყეს ბჭყალების გამოცემა და არის გამოჩენა და არის ბევრი რამე. ამიტომ ფიქრობ, რომ დღეს ყველა ვისთვისაც მნიშვნელოვანია და ძვირფასია სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება, ამაზე ხმამაღლა უნდა ვისაუბროთ და არ ფიქრობ, რომ აქციაზე გამოსული ადამიანები თუნდა შევაჯამოთ ეს, რომ მხოლოდ ეს აი ამ ჯგუფებს აწუხებს. ეს არის მცდარი წარმოდგენა. ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი ადამიანისთვის არის ეს სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება უნიშნელოვანი. უნიშნელო არის თავების თვლა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტების პროტესტი გრძელდება. მთავარი მოთხოვნა ყველასთვის თანაბარი განათლების ხელმისაწვდომობა. მძიმე ეკონომიკური ვითარების ფონზე დღის წესრიგში სტუდენტური საცხოვრებლის უკმარისობა დგას. ეს არ არის პირველი პროტესტი უნივერსიტეტში. სტუდენტების თქმით, ადმინისტრაციისგან უკუკავშირის არარსებობა უფრო მეტად ართულებს აღნიშნულ მდგომარეობას. თემატურ სტუმრებთან ერთად სიუჟეტში მიმოვიხილავთ, თუ რა ხდება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. გამარჯობა, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში პროტესტი გრძელდება, სტუდენტები ბრძოლა განათლებისთვის, მოძრაობის ირგვლივ გაერთიანდნენ და განათლების ხელმისაწვდომობას ითხოვენ. მათი პროტესტი გამოწვეულია იმით, რომ სტუდენტების დიდ ნაწილს არ მიუწვდება ხელი სტუდენტურ საცხოვრებელზე. მიმდინარე პროტესტი არა ერთადერთი ამ უნივერსიტეტის ფარგლებში. ჩვენ გვახსოვს აუდიტორია 115-ის მასშტაბური წინააღმდეგობა. რა გამოცდილება შექმნა ამ პროტესტებმა და რა ვითარებაა დღეს ამ კუთხით? თემაზე ჩვენ ზუმ ინტერვიუები ჩავწერეთ ლელა გაფრინდაშვილთან, გიორგი ჯავახაძესთან და ქეთი ბახტაძესთან. პროფესორი ლელა გაფრინდაშვილი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 2001 წლიდან ასწავლის. ის ძალიან კარგად იცნობს სტუდენტების საჭიროებებს, პრობლემებს და ამბობს, რომ მათზე სათანადო რეფლექსია არ ხდება როგორც უნივერსიტეტის შიგნით, ასევე სახელმწიფო განათლების დონეზეც. ვიცი, სტუდენტების პრობლემები, სწავლების პროცესის პრობლემები, კორონას პირველ წელს მაგალითად იყო შემთხვევები, როდესაც სტუდენტს უბრალოდ არ შეეძლო 5 წუთზე მეტი შემოსულიყო Zoom-ში. და ჩემთვის ეს აბსოლუტურად გასაგები არ შეეძლო, რომ გამოცდა 1 საათის განმავლობაში ეწერა მაგალითად და ელექტრონული სახით გამოეგზავნა ჩემთან მეილზე, ამიტომ ხელით წერდნენ და ფოტოს უღებდნენ, შემდეგ ამ ფორცლებს და ისე მიგზავნიდნენ. სტუდენტებს აქვთ უამრავი პრობლემა, რომელზე რეფლექსია სამწუხაროდ არ ხდება, არც უნივერსიტეტის შიგნით და არც საერთო სახელმწიფოებრივად, ანუ განათლების სამინისტროში. იმიტომ რომ ეს სიტუაცია, რომელიც ჩვენ გვაქვს, ჩემი აზრით უნდა იყოს ფართო განშჯის საგანი და ეს უნდა იყოს განათლების პოლიტიკის შემუშავების ან დახვეწის, ან ყოველ შემთხვევაში ეს ვითარება, რომელიც გვაქვს ახლა მაგალითად, მე მყავს 70 სტუდენტი და აუდიტორიაში ზის მხოლოდ 15. სექტემბერზე ისინი უარს არ არიან და არავის არ უთქვამს, რომ სექტემბერში არ მოვლენ აუდიტორიებში, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს პრობლემა კვლავ იქნება სექტემბერში. რომ ეს არ არის დაძლევადი, ესე უბრალოდ დაძლევადი პრობლემა და ეს მოითხოვს პოლიტიკის ტრანსფორმაციას, განათლების პოლიტიკის სერიოზულ ტრანსფორმაციას. ყველა დასავლურ უნივერსიტეტში სტუდენტებს აქვთ არჩევანი ჰიბრიდულ სწავლებასა და საავდიტორიო სწავლებას შორის. რა თქმა უნდა, მე მიმაჩნია, რომ საავდიტორიო სწავლებას არ აქვს ალტერნატივა, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალოდ ცოდნის გადაცემა, ეს არის ცოდნის წარმოება და ამ ცოდნის წარმოებისთვის, ამ პროცესისთვის აუცილებელია ინტერპერსონალური ურთიერთობა, ვემხრობი და ვაფასებ აი ამ, ასე ვთქვათ, ელექტრონული სწავლების თავისებურებებს, რომელიც ჩვენ გვეხმარება, მაგრამ არ შეიძლება, რომ ჩვენ მთლიანად ვიყოთ დამოკიდებული ტექნიკაზე ცოდნის გადაცემის და ცოდნის წარმოების შემთხვევაში. ხო, ეს შეიძლება იყოს დამხმარე. თუ ჩვენ არ გვინდა განათლების პროცესის დეჰუმანიზაცია ზოგადად, ხო? ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა.
სტუდენტები მხოლოდ საპროტესტო აქციებით მონაწილეობენ ამ პროცესში და საპროტესტო აქცია ეს არ არის ფორმატი, რომელშიც უნდა მიმდინარეობდეს ამაზე მსჯელობა, ხო? საპროტესტო აქცია არის უკიდურეს შემთხვევაში, როდესაც უკვე სტუდენტები გრძნობენ, რომ არანაირი, ასე ვთქვათ, შიდა დიალოგი არ გამოიღებს შედეგს, არ არის შედეგიანი, ამიტომ ის იძულებულია უკვე საჯარო სივრცეში გაპროტესტოს ეს ყველაფერი და რადიკალიზაციაც მოახდინოს სიტუაციაში. რადიკალიზაცია ახლა არაფერი დამაფრთხებელია სიტუაციის რადიკალიზაცია, მაგრამ როდესაც ჩვენ გვაქვს ისეთ ფუნდამენტურ უფლებაზე საუბარი, რომელიც არის განათლების უფლება, და როდესაც ჩვენ გვაქვს საჯარო სამართლის იურიდიულ პირზე, ხო, სახელმწიფო უნივერსიტეტზე საუბარი და არა კერძო უნივერსიტეტზე, სადაც შეიძლება გადაწყვეტილებები სხვანაირად იქნეს მიღებული, თუმცა იქაც არა ვარ მე დარწმუნებული, რომ რაღაცა კონსენსუსი არ მიდიოდნენ ეს სასწავლებლები. ამიტომ როცა ასეთი ვითარება არის, მაშინ სტუდენტი იძულებულია, რომ რადიკალურ ზომებს მიმართოს. მაგრამ ეს რადიკალიზმი აუცილებლად, რადიკალიზმის მოხსნას აუცილებლად უნდა შეეცადონ პოლიტიკის მკეთებლები და ის ადამიანები, ვინც სტრატეგიულ გადაწყვეტილებებს შეიმუშავებენ და იღებენ განათლებასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ესე ვერ გაგრძელდება, ხო, ეს ეხლა ჩვენ გვესმის, რომ სექტემბერშიც კი ეს პრობლემა ვერ მოიხსნება. ეს ძალიან სერიოზული პრობლემა არის, როდესაც სტუდენტი, დღეს სტუდენტი, ჩემი თაობისაგან, ჩემი შემდეგი თაობისგან განსხვავებითაც აუცილებლად უნდა მუშაობდეს. სხვანაირად ის ვერ ისწავლის, ეს ხო ვიცით, და ალბათ სტუდენტების 10% თუ არის, რომელსაც აქვს ფუფუნება, რომ არ იმუშაოს და მხოლოდ ისწავლოს. ქეთი ბახტაძე სტუდენტი უნივერსიტეტში განვითარებული ბოლო მოვლენების აქტიური მონაწილეა. ის გვესაუბრა იმ ხით ჩაატეხილობაზე, რაც არსებობს სტუდენტებსა და ადმინისტრაციას შორის. 4 აქციის ჩატარება გახდა საჭირო, რათა სტუდენტებს ელემენტარული გამოხმაურება მიეღოთ უნივერსიტეტისგან. ქეთის თქმით, ამ პროცესში მნიშვნელოვანია, რომ სტუდენტების საჭიროებები ხილული იყოს გადაწყვეტილების მიღების პირებისთვის, ამისთვის კი აუცილებელია ორმხრივი ჯანსაღი კომუნიკაცია. რახან ურთიერთობაც ასე ონლაინ რეჟიმში გვიწევდა 2 წლის განმავლობაში, ჩვენი მეგობრების სიები შევაგროვეთ დასაწყის ეტაპზე ონლაინ და გადავეცით უნივერსიტეტს. ეს მოხდა აპრილის დასაწყისში. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ იმ ეს ვთქვათ, რო ქონოდათ მათ რეაგირება მაშინ, როცა ჩვენ ეს გავაკეთეთ და დაეწყოთ მოკვლევა ამასთან დაკავშირებით. დღეს უკვე პასუხი, რომ ეს არის დაგვიანებული, ამის რესურსი არ გვაქვს. უკვე აღარ დადგებოდა ამის, ესე ვთქვათ, საჭირო. დღეს ჩვენ გვჯერა, რომ ამის რესურსი არ აქვს სამწუხაროდ. მაგრამ მათ ჰქონდათ საკმაოდ დიდი ხანი იმისთვის, რომ ეს ესე ვთქვათ უზრუნველეყოთ, მაგრამ ჰქონდათ ასევე იმედი რექტორის CGUT-ის, რომელიც პანდემი ხანია რაღაცნაირად ამყარებს ჩვენს რწმენას იმასთან დაკავშირებით, რომ მისთვის არ არის მთავარი პრიორიტეტული დამუშავარი წერტილი უნივერსიტეტ სტუდენტის კეთილდღეობა და სტუდენტის ინტერესები. თავიდან პეტიციას მოაწერა ხელი 5100 ადამიანმა. საცხოვრისის პრობლემა ჰქონდა დაახლოებით 3000-მდე სტუდენტს. ნაწილმა, რაც ჩვენ ვიცით, იმიტომ რომ კიდევ ხო ვიმეორებ, ფაკულტეტებს ამის შესახებ მოკვლევა არ დაუწყეთ. და როდესაც სწავლა დაიწყო 2 მაისის წინა დღეებში, ნინო კრიბელაშვილმა, რექტორის მოადგილემ, ერთ-ერთ არხთან ინტერვიუში განაცხადა, რომ ამ ბავშვების რაოდენობა ჯერ უნდა გაირკვეს. რაც იმას ნიშნავს, რომ მათ არ დაუწყიათ შესაბამისი ზრუნვა ამ საკითხთან დაკავშირებით. და არგუმენტი, რომ თქვენ ხართ 24000-ნი და ჩვენ ვართ ნაკლებნი, ნამდვილად არ მუშაობს. მათ ასე კეთოთ, იმიტომ რომ თუ ყავს 24000 სტუდენტი, მაშინ ესე იგი შეგიძლია 24000 სტუდენტის დაკმაყოფილება, ანუ ეს განაცხადია, თუ კი იღებ 24000 სტუდენტს, ხო? ჩვენ ჩავატარეთ დაახლოებით 4 აქცია, მანამ სანამ მივიღებდით პასუხს Facebook პოსტის მეშვეობით. ეს იყო ჩვენთვის ძალიან დამამცირებელი და ზოგადად მთელი ამ ხნის განმავლობაში თუ არ ჩავთვლით, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი მოუწყებლის გადაცემა რეალურ სივრცეს, სადაც ლექტორები იყვნენ და ადმინისტრაციის რამდენიმე წარმომადგენელი, ჩვენ არ გვქონია საშუალება პირდაპირ პოლემიკაში შევსულიყავით
ამ ადამიანებთან, ისინი საუბრობდნენ მონოლოგის რეჟიმში, ჩვენი მოთხოვნა რეალურად არ არის დაკმაყოფილებული და რექტორის ბრძანების გამოცემის თანავე ჩვენ მქონდა შეგრძნება, რომ ამ ბრძანებაში იყო რაღაც ისეთი, რომელიც მუშაობდა ჩვენ წინააღმდეგ სტუდენტების. გულისხმობ შემდეგ ნაწილს, სადაც წერია, რომ 13 მაისიდან განახლდება სწავლა შერეულ ჰიბრიდულ რეჟიმში, თუმცა ფაკულტეტებმა უნდა გადაწყვიტონ თავიანთი სპეციფიკიდან გამომდინარე, როგორ და რომელ კომპონენტებში მოხდება ეს. და ფაკულტეტებმა, რა თქმა უნდა, ნაწილმა გადაწყვიტა, რომ საერთოდ არ უხერხდება ჰიბრიდული სწავლება, იმიტომ რომ არც ერთი კორპუსი არ არის სრულად აღჭურვილი, არც მათ შორის ხარისხიანი საუდიტორო მეცადინეობისთვის. და ამ მოკლე დროში, როდესაც განაცხადეს, რომ 13 მაისიდან, ჩვენ ვფიქრობდით, რომ აიღოთ მაინც რაღაცა აკადემიური კვირა, უფრო მეტად მოეფიქრებინათ, რა საკეთებენ და როგორ აკეთებენ, იმიტომ რომ მოთხოვნის დაკმაყოფილება ხომ არ არის მარტო სიტყვიერი თავის დაქნევა, რომ კი ეგრე გავაკეთებთ. იმიტომ რომ რეალურად დეკანებმა გამოუცხადეს ფაკულტეტებს, რომ ზოგი გადადიოდა ისევ ონლაინ რეჟიმში, რაც საშინელ პროტესტს გამოიწვევდა იმ ადამიანების, ვინც უკვე ჩამოვიდა, თავიდანვე მზად იყო, ჩართული იყო საუდიტორო პროცესში, და ზოგმა განუცხადა, რომ ვერ დავნერგავთ ონლაინ რეჟიმს და ვერც ჰიბრიდულს და ვრჩებით ისევ საუდიტორო მეცადინეობების ნაწილში. პირველ რიგში ვადავნებთ თვალყურს ადმინისტრაციას, ყოველდღე მივდივართ თითქმის უნივერსიტეტში, აი იმ შედეგო საუბრებში ვებმებით და მთელი ამბები, რომ გქონდეს რაღაცა განახლებული და მყისიერი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რას აკეთებენ და როგორ აკეთებენ, იმიტომ რომ თავიდანვე ეგ გქონდა, ესე ვთქვათ, მიზნად, რომ გვეკონტროლებინა იმათი ქმედებები, ვინც ჩვენ დავიქირავეთ ჩვენ ინტერესების დასაცავად და ამას არ აკეთებენ. ანუ ამას ვცდილობთ ახლა, რომ ვიყოთ, რაც შეიძლება, ესე ვთქვათ, პროცესის შუაგულში და რაღაც გადაწყვეტილებების მიღება კეთილგონიერად ვაიძულოთ მათვისაც, რეალურად ეს ევალება. მოძრაობა, როგორც ასეთი, არსებობას განაგრძობს და ეცდება, რომ იყოს იმ სტუდენტების ხმა, რომლებიც აი უკვე წლებია ან ლექტორის შიშით, ან რექტორის შიშით, ან სხვადასხვა დამაბრკოლებელი ფაქტორების შიშით ვერ და არ საუბრობენ საკუთარ პრობლემებზე. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს არაერთი პროტესტი ახსოვს. ბოლო წლებში აუდიტორია 115 სახელით სტუდენტთა თვითორგანიზებული ჯგუფი ცდილობდა მეცნიერების პრიორიტიზაცია ყოფილიყო განათლების პოლიტიკაში წამყვანი მიმართულება. როგორც გიორგი ჯავახაძე იხსენებს, მაშინდელი მოთხოვნების ნაწილი აგრეთვე განათლების ხელმისაწვდომობის საკითხს შეეხებოდა, რაც ბიუჯეტის მხრიდან უნივერსიტეტის დაფინანსების ზრდის აუცილებლობას გულისხმობდა. დაიწყოს მუშაობა უმაღლესი განათლების შესახებ კანონში 55 მუხლის გასაუქმებლად. მეორე, კონსტიტუციაში განისაზღვრეს განათლებისა და მეცნიერების დაფინანსების ქვედა ზღვარი მთლიან შიდა პროდუქტთან მიმჩნევებით. მესამე, გამოიყოს თანხა უნივერსიტეტის საერთო საცხოვრებლის სრული რეაბილიტაციისთვის. გიორგი ასევე ხაზს უსვამს იმას, რომ უნივერსიტეტმა უნდა შეამცირდეს სოციალურ-ეკონომიკური უთანასწორობა და ყველა სტუდენტისთვის უზრუნველყოს ხელმისაწვდომი განათლება. მაშინ როდესაც დაიწყო 115-მა დაიწყო ფუნქციონირება და პრობლემების ფესტესში დაყენება, დედაბრუნოთ, თქვათ, ამ ქვეყნის რეალობა გაცილებით უფრო მარტივი იყო, ვიდრე არის დღეს, როგორც ეკონომიკურად, ასევე პოლიტიკურად. შესაბამისად, მაშინ არსებობდა იმის ფუფუნება, რომ სტუდენტურ მოძრაობას ერთდროულად დაეყენებინათ ფესტესში განათლების ხელმისაწვდომობისა და ხარისხის აწევის საკითხი. ჩვენი ერთ-ერთი ფუნდამენტური მოთხოვნა იყო მეცნიერების პრიორიტიზაცია, ანუ პრიორიტეტი მეცნიერებას მიიჭებოდა სახელმწიფო პოლიტიკაში. დღესდღეობით, სანამ უშუალოდ გადავალთ ყველი ამბების შეჯამებაზე, დღესდღეობით უნდა აღიაროთ, რომ ჩვენ დავდექით იმ რეალობის წინაშე, სადაც პრიორიტეტი უნდა მიენიჭოს განათლების ხელმისაწვდომობის პრობლემის აღმოფხვრას. ჩვენ დავართ იმ რეალობის წინაშე, სადაც მოცემული ეკონომიკური გარე თუ შიდა ფაქტორების გამო უამრავი სტუდენტი რჩება პირდაპირი მნიშვნელობით თავისი უფლების მიღმა, მიიღოს განათლება, რომელშიც იხდის ფულს და რომელი უფლებებაც მას გარანტირებული აქვს ინსტიტუციითაც და სახელმწიფო კანონით, და ეს რეალობა დღას დღეს ჩვენს წინაშე. ამაში არ არის დამნაშავე მხოლოდ უნივერსიტეტი. ამაში დამნაშავეა პრინციპში ეკონომიკური პოლიტიკაც, რომელიც გვაქვს ჩვენ ქვეყანაში. ჩვენ გვინდოდა, რომ სახელმწიფოს გამოეთქვა ნება იმასთან დაკავშირებით, რომ ჩაწერილიყო კონსტიტუციაში, რომ ყოველწლიურად მთლიანი შიდა პროდუქტის აი გარკვეული პროცენტი გადაირიცხება განათლებაში. ამას ჩვენ ვამბობდით, რადგან
ჩვენ გვინდა რომ ესე იგი განათლების ბიუჯეტი იყოს მაღალი, დასაკვირველია, ეს ცალსახა ფაქტია რომ ეს ჭირდება დღეს ქვეყანაში, მაგრამ ამავდროულად იყოს სისტემურად ზრდა. დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი სახელმწიფო სტატუსს ატარებს პრინციპში მხოლოდ ფუნქციებს. ახლა რას გულისხმობ? ან უნივერსიტეტის ძირითადი ბიუჯეტი, რომელიც დღეს უნივერსიტეტს გააჩნია, არის მხოლოდ და მხოლოდ სტუდენტების გადახდილი გადასახადი. ანუ სახელმწიფოს თანამონაწილეობა უნივერსიტეტის დაფინანსებაში არის ძალიან მცირე. თუ არ გაიზრდება განათლების დაფინანსება, ჩვენ რაღაცნაირად ვუნდებით თითქოს უნივერსიტეტის შექმნამდე მდგომარეობას. ანუ როდესაც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს ქმნიდნენ ის ადამიანები, რომლებმაც ეს უნივერსიტეტი დააარსეს, ამ შემთხვევაში ვანჯავახიშვილი იქნება ეს დანარჩენ სხვა, მათ ქონდათ ესეთი იდეა, ეს არის თანასწორობის იდეაზე შექმნილი უნივერსიტეტი. ას ნიშნავს თანასწორობის იდეა, ნიშნავს იმას, რომ მანამდე არსებული, ასე ვთქვათ, მდგომარეობა, როდესაც მხოლოდ ფეოდალურად მაღალ თანამდებობაზე, მაღალ სოციალურ სტატუსში ყოფ ადამიანებს ჰქონდათ სწავლის საშუალება, ეს უნივერსიტეტი შეიქმნა იმით, რომ ყველა ადამიანს თანაბრად ჰქონდა საშუალება მიიღო განათლება. დღეს ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა და უნივერსიტეტის არასოლიდარულობა არსებული სიდუხჭირისა და სიღარიბის მიმართ ხელმოკლე სტუდენტებს პირდაპირ ერეკება უნივერსიტეტიდან გარეთ. ჩვენ გვიგოს საცხოვრების პრობლემა პირდაპირ. რა შეიძლება გაკეთდეს ამ მიმართულებით? მე პირდაპირ ვაკავებ, სახელმწიფო სხვა გამოსავალი არ აქვს. დღეს საქართველოს მინიმუმ თბილისში, სადაც კონცენტრირებულია უმრავლესობა სახელმწიფო უნივერსიტეტებისა, სხვა გამოსავალი არ აქვს. დღეს ჩვენ გვჭირდება მისაწვდომი სტუდენტური საერთო საცხოვრებელი ყველა სახელმწიფო უნივერსიტეტის. უნივერსიტეტი დამნაშავეა იმაში, რომ მან ვერ გაითვალისწინა, რომ არ იქნებოდა უმტკივნეულო ორწლიანი შესვენებისა და არსებული ეკონომიკური მდგომარეობის პირობებში სტუდენტთა უკან დაბრუნების, აუდიტორიუმ მეცნიერებებში დაბრუნების პროცესი. ჩვენ მკითხეთ მათ, ნუ თუ არ გაითვალისწინეთ ის ფაქტი, რომ შეიქმნებოდა პრობლემები. მათ გითხრეს, რომ ჩვენ ქონდა გასაუბრება დეკანებთან და მათ გითხრეს, რომ არა, პრობლემა არ არსებობს, არც ეს სტუდენტს პრობლემა არ აქვს, რაც მიანიშნებს იმას, რომ უნივერსიტეტი ვერ გრძნობს სტუდენტთა აუცილებლობა სტუდენტთა ცხოვრების პრობლემებს. სულ რამდენი ხნის წინ უნივერსიტეტების მხარდაჭერით სამწუხაროდ სახელმწიფო მოხსნა სახელმწიფო უნივერსიტეტებში სწავლების გადასახადის ზედა ზღვარი. ეს არის 2250 ლარი, რაც აჩვენს შიშს იმასთან დაკავშირებით, რომ არსებულ მდგომარეობაში უნივერსიტეტები დაიწყებენ გადასახადის გაზრდას. რაც იქნება მთავარი მიზეზი იმისა, რომ ძალიან ბევრი სტუდენტი ვეღარ შეძლებს საერთოდ სწავლის გაგრძელებას სახელმწიფო უნივერსიტეტებში. და ამას მოყვება ძალიან დიდი პროტესტი. პირდაპირ თქვა ამის უფლებას დღეს სახელმწიფოს არავინ არ მისცემს. მე მინდა რომ ერთი დეტალი განვმარტო, რაც დღეს ხდება საქართველოს განათლების სისტემაში, რაც პრინციპში ძალიან დიდ ზიანს მიაყენებს სახელმწიფო უნივერსიტეტებს. მაგალითად, სულ რამდენიმე წლის წინ განათლების სამინისტრო გამოსცა ესეთი ბრძანება. ის უნივერსიტეტებს აძლევს შესაძლებლობას, რომ 4-წლიანი საბაკალავრო სწავლების პერიოდი დაწიოს 3 წლამდე, ანუ 240 კრედიტიანი სწავლების პროცესი დაიყვანოს 180 კრედიტზე. ანუ არჩევითი 60 კრედიტი შეუძლიათ რომ უნივერსიტეტებმა გაუ. ამ კანონით პრინციპში ძირითადად ისარგებლებენ კერძო უნივერსიტეტები, რადგან ისინი მაინც უფრო ორიენტირებულები არიან, რა თქმა უნდა, როგორც ბიზნესი და როგორც მოგებაზე ორიენტირებული სასწავლებლები. ორიენტირებულები არიან, რაც შეიძლება სწრაფად გასცენ დიპლომი და მიიღო რაც შეიძლება დიდი მოგება. მაგრამ, როდესაც უნივერსიტეტი არ ვერ სარგებლობს სახელმწიფო დაფინანსებით, არამედ სარგებლობს მხოლოდ სტუდენტთა მოტანილი თანხებით, ის იზოლებულია ჩაერთოს ბაზრის საერთო ლოგიკაში კერძო უნივერსიტეტებთან ერთად, რაც თუ კერძო უნივერსიტეტები დაწევენ, ასე ვთქვათ, სწავლის ვადას, სახელმწიფო უნივერსიტეტი იძულებული იქნება მიბაძოს მათ, შეინარჩუნოს სტუდენტები და შეინარჩუნოს, ასე ვთქვათ, დაფინანსება და ბიუჯეტი. ეს გამოიწვევს იმას, რომ უამრავ ფაკულტეტზე მცირე პროფესიები და მეცნიერებები, რომლებიც უმნიშვნელოვანესია ფუნდამენტური მეცნიერებების შესასწავლად, გაქრება, რადგან ისინი ასე ვთქვათ, მაინორ პროფესიებად არსებობენ. 4-5 სტუდენტი სწავლობს ხოლმე რიგ პროფესიებზე. მე მესმის, რომ შეიძლება საბაზრო ეკონომიკის ლოგიკით მოაზროვნე ადამიანისთვის ეს არ იყოს, ასე ვთქვათ, სიმპათიური, რომ სტუდენტი თუ სწავლობს სადღაც, მაშინ რატო უნდა არჩინოს უნივერსიტეტმა, თუმცა უნივერსალური განათლება და უნივერსიტეტი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ პასუხისმგებლები ვიყოთ ვასწავლოთ ყველა მეცნიერები. აკადემია! უნივერსიტეტი! აუ!
საქართველოს სამოქალაქო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ ვისაუბრებთ გადაცემის ამ ნაწილში. Საკითხი ეხება უსინათლო პირებისთვის ხელმოწერის გადანდობის საკითხებს და მასთან დაკავშირებულ იმ უხერხულობებს, რასაც თავად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები განიცდიან სხვადასხვა ბიუროკრატიული პროცედურების განხორციელებისას. კანონის ჩანაწერის ხარვეზებზე საუბრობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებადამცველი და აქტივისტი ესმა გუმბერიძე. თამილა საგინაძე კი აღნიშნული საკითხების გამო ყოველდღიურობაში შექმნილ ბარიერებს იხსენებს. Temaze Mariam Takidze mushaobda da vrceli siujeti mogvimzada. ხელის მოწერის მინდობა სხვა პირისთვის სამოქალაქო კოდექსში ცვლილებები იგეგმება. ცვლილებების ნაწილი უსინათლოებისთვის დოკუმენტის ხელმოწერის ნაწილსაც გულისხმობს. თავად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, თემის წევრებისა და აქტივისტებისთვის პრობლემურია როგორც დოკუმენტის შინაარსობრივი მხარე, ასევე ტერმინოლოგიაც. უფრო მეტს, მოსალოდნელი ცვლილებების შესახებ ჩვენ ესმა გუმბერიძე გვეტყვის. ესმა, გამარჯობა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა ცოტა ისტორიით დავიწყო. საკითხი ეხება უსინათლოების მიერ ხელმოწერას. ანუ აქ იგულისხმება სხვადასხვა საბუთებზე, სხვადასხვა გარიგებზე, ხელშეკრულებებზე. წლების განმავლობაში უსინათლოებს არ აძლევდნენ საშუალებას, რომ დამოუკიდებლად ხელი მოეწერეთ დოკუმენტებისთვის და ძირითადად ითხოვდნენ ხოლმე, რომ მათ ყოლოდათ თანხლები პირი, რომელსაც ექნებოდა ნოტარიულად დამოწმებული მინდობი ბილობა, რომ მას შეეძლო ამ უსინათლოს ნაცვლად მოეწერა ხელი. ასევე საჭირო იყო ორი მოწმის თანდასწრება მინდობილობის გაფორმების დროს ნოტარიუსთან. ეს იყო დაკავშირებული ასევე თანხებთან, დროსთან. ასე ფაქტობრივად ეს იწვევდა იმას, რომ უსინათლო ეზღუდებოდა ქმედუნარიანობა. გამოდიოდა, რომ ის დამოუკიდებლად ვერანაირ დოკუმენტს ხელს ვერ აწერდა. და იმ შემთხვევაში თუ დავუშვათ უსინათლო იყო მარტო ხელა, ძალიან უჭირდა ესეთი მინდობილი პირის მოძებნა. ასევე თუ მოგზაურობს და სხვადასხვა ადგილებში უწევს მისვლა და დოკუმენტებზე ხელის მოწერა, ასევე შეიძლება ის მინდობილი პირი ყოველთვის არ ახლდეს თან. შემდეგ უკვე 2019 და 2020 წლებში შევიდა ცვლილებები იუსტიციის მინისტრის ინსტრუქციაში, რომელიც ეხებოდა იუსტიციის სახლებს და ასევე ნოტარიუსებს, სადაც განისაზღვრა, რომ წერაკითხვის მცოდნე უსინათლოს შეეძლო უკვე ხელი დამოუკიდებლად მოეწერა, აღარ იყო საჭირო ორი მოწმის თანდასწრება და საკმარის იყო, რომ ტექსტი უნდა წაეკითხა ამისთვის ვინმეს და ეს უნდა ჩაწერილიყო ვიდეოზე და ის უკვე აწერდა დამოუკიდებლად ხელს. ოღონდ აქაც არ იყო განსაზღვრება, თუ რას ნიშნავს წერაკითხვის მცოდნე უსინათლო და რას ნიშნავს ხელის მოწერა. იმ ნიშნავს თუ არა ის, რომ აიზ და მაინც სახელი და გვარი უნდა დაწეროს მკაფიოდ, ერთ ხაზზე უნდა ეწეროს ყველა ასო, უნდა იყოს ერთი ზომის და ასე შემდეგ. და რომ უსინათლოს ზოგადად საკმაოდ უჭირს, რომ აი ესე ზუსტად და ერთნაირად მოაწეროს ყოველთვის ხელი. გარდა ამისა, ეს კანონი ეს მხოლოდ იუსტიციის სახლებს და ნოტარიუსებს ეხებოდა. სხვა დაწესებულებებში ისევ უსინათლოს დამოუკიდებლად უფლება არ ჰქონდა, რომ ხელი მოეწერა. 2020 წელს იყო ამ ცვლილებების საკომიტეტო მოსმენები, მაგრამ მაშინაც ზუსტად იგივე და ახლობით იგივე პრობლემების გამო, რის გამოც ეხლა ჩვენ ვაპროტესტებდით ამ პრობლემებს და ვითხოვდით, რომ ეს გამოსწორებულიყო შემდეგი ხარვეზები, რომელსაც ეხლავე ჩამოვთვლი, მაგრამ მაშინაც არ გასწორდა და პარლამენტმა ამჯობინა, რომ ეს კანონი უბრალოდ არ მიიღო. ამ კანონ პროექტმა გაიარა საკომიტეტო მოსმენები და ეხლა უნდა გავიდეს უკვე პლენარულ მოსმენებზე და გავივლით ეხლა რა არის ამ მუხლში პრობლემური. პირველ რიგში 70-ი მუხლის მეორე ნაწილი გვეუბნება, რომ კანონით პირდაპირ გასასრულ შემთხვევებში უსინათლოს შეიძლება დამოუკიდებლად სხვაზე გადანდობის გარეშე ხელის მოწერა. ეს ნიშნავს, რომ თუ კანონით რაღაც ჩამონათვალი არ გვექნება ამომწურავი ხელშეკრულებების, რომლებზეც უსინათლოს დამოუკიდებლად შეიძლება ხელის მოწერა, უსინათლოს ფაქტობრივად ვერსად ვერ შეიძლება დამოუკიდებლად ხელის მოწერა. ასეთი სია ჩვენ არ გვაქვს, ანუ ჩამონათვალი კანონით განსაზღვრული შემთხვევებისა. მეორე პრობლემა, რაც ამ მუხლს ახლავს, არის ის, რომ თუ მხარეები სხვა რამეზე არ შეთანხმდებიან, დღევანდელი დისკრიმინაციული რეალობიდან გამომდინარე, მეც სტიგმებით არის გაჯერებული, მოხდება ისე ის, რაც ხდებოდა ადრე. არც ერთი ბანკი, თითქმის არც ერთი, მოდი ესე ვთქვათ, ნოტარიუსები უბრალოდ იტყვენ, რომ მე არ მინდა, რომ შენ მოაწერო მარტო დამოუკიდებლად ხელი, მე არ გენდობი, არ ვიცი. ან ფაქტობრივად ეს ჩანაწერი დარჩება უმოქმედო. ეს კანონი ითვალისწინებს ფაქსიმილეს ნოტარიუსთან დამოწმებას, ანუ ბეჭდის, მაგალითად ბეჭედსაც იყენებენ უსინათლოები აქტიურად, შტამპს ხელის მოწერის ნაცვლად. ბევრ ქვეყანაში და არა მარტო საქართველოში. და საქართველოში, მხოლოდ საქართველოში ითხოვენ, რომ ეს ფაქსიმილე დამოწმდეს ნოტარიულად.
არც ერთ სხვა ქვეყანაში ისეთი რამე არ ხდება. Და საქართველოშიც საჯარო მოხელეებს და სხვადასხვა თანამდებობის პირებს აქვთ ფაქსიმილეები, ბეჭდები, რომლებიც არ არის ნოტარიუმად დამოწმებული და უბრალოდ გამოიყენება ხელმოწერის ნაცვლად. რატომ არის საჭირო, რომ უსინათლოები ვაწყალოთ და კიდევ დამატებით და აი ეს დავამოწმებინოთ კიდე ნოტარიუსთან. მესამე საკითხი ეს არის წერაკითხვის არმცოდნე და წერაკითხვის არმცოდნე უსინათლო, ესეთი ჩამონათვალი არის. მოწესრიგება არის ერთი და იგივე, ანუ კანონი წერაკითხვის არმცოდნე მხედველ და წერაკითხვის არმცოდნე უსინათლოსთან მიმართებაში ითვალისწინებს ერთსა და იმავეს. რატომ არის საჭირო ცალკე გამოყოფა უსინათლო, წერაკითხვის არმცოდნე უსინათლო, წერაკითხვის არმცოდნე, არ ვიცი, სხვადასხვა რეგიონის მკვიდრი, სხვადასხვა ეთნიკური უმცირესობის, ესე ვთქვათ, წარმომადგენელი, რელიგიური უმცირესობის, რატომ უნდა ჩამოვთვალოთ ესე ცალკე? თუ ამას არანაირი მიზანი არ აქვს. ასევე ტერმინოლოგიური პრობლემა იქ წერია, რომ მაგალითად წერაკითხვის არმცოდნე უსინათლოს მიერ ხელის მოწერას უნდა დაესწროს მოწმე, ქმედუნარიანი მოწმე. ჩვენ გვაქვს ქმედუნარიანობის რეფორმა განხორციელებული და ტერმინი ქმედუნარო გვაქვს ამოღებული კანონმდებლობიდან. მაშინ რაღად გვინდა ჩვენ ტერმინი ქმედუნარიანი? ხო, ლოგიკურია, თუ არ არსებობს ქმედუნარო სრულწლოვან პირებთან მიმართებაში, მაშინ ჩავწეროთ სრულწლოვანი. და ტერმინოლოგიას ეხება ასევე იქ დასაწყისში ამოკლის პირველ ნაწილში წერია, თუ ადამიანს აქვს ფიზიკური ნაკლი. ანუ ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ უფლებრივ მოდელზე გადავდივართ, სოციალურ მოდელზე გადავდივართ და მაინც გვაქვს ეს რაღაცა ფიზიკური ნაკლები და ქმედუნაროები და ქმედუნარიანები. ესეც არის ერთ-ერთი გამოწვევა. Ну, როგორც შინაარსობრივი, ასევე ტერმინოლოგიური კუთხით აქვს ამ პროექტს ძალიან ბევრი გამოწვევა. მე ვარ თამილა საგინაძე. 28 წლის ცხოვრობ ხელვაჩაურის რაიონ სოფელ ჭარნალში. დავამთავრე ქალაქ თბილისის 202 უსინათლოთა სკოლა. ჩვენი პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ დამოუკიდებლად თუნდაც იუსტიციის სახლში ელემენტარული საბუთის გამოტანა და არ შეგვიძლია ტყელი შრიფტით ხელწერა. არც იმის საშუალებას არ გვაძლევენ, რომ ბეჭდით მოაწეროთ ხელი და ბეჭედი გამოვიყენოთ. შემიძლია გავიხსენო ერთ-ერთი შემთხვევა. ვიყავი ერთ-ერთ ბანკში, ჭირდებოდა ტექნიკაზე განვადება. არ დამიმტკიცეს განვადება იმიტომ, რომ დამოუკიდებლად ვერ ვაწერდი ამათემ ხელშეკრულებას ხელს. შემდეგ ერთ-ერთ ოპერატორს ვუთხარი, რომ აქვს სპეციალური ხელმოსაწერი ბეჭედი, რითაც ჩემს ხელმოწერას დავადასტურებ. ამისათვის მომთხოვეს ნოტარიუსი დამოწმებული ეს ჩემი ხელწერა. შემდეგ მოვითხოვე, რომ ჩემს თანხმებ პირს, დობით აღჭურვილ პირს მოეწერა ხელი, არ ჩემს დობით აღჭურვილ პირს არ მოაწერინეს ხელი. სხვათა შორის ძალიან ძიმე, ანუ ცუდად მახსენდება ეს ფაქტი, რომ შემდეგ უკადრებიათ ისი ფრაზა ძალიან, ანუ ყურში ძალიან ცუდად ჩამრჩა, რომ თურმე, ანუ მათი თქმით, წერაკითხვის უცოდინარი წყობილვარ და უუნაროც, კომფორტული იქნებოდა. თუნდაც საჯარო სამსახური, ანუ სხვადასხვა დაწესებულება იყოს ადაპტირებული, იუსტიციის სახლიც იყოს ადაპტირებული, იუსტიციის სახლის საიტიც იყოს ადაპტირებული ელექტრონულად, რომ უსინათლო პირებმა დამოუკიდებლად გაეცნონ ამა თუ იმ ინფორმაციას ელექტრონულად და იყოს ასევე ბრაილი შრიფტით, რომ დამოუკიდებლად შეძლოს წაკითხვას და გაცნობა ამა თუ იმ დოკუმენტაციის, რომ რაზე აწერს ხელს. არამარტო იუსტიციის სახლში, ბანკებშიც უნდა იყოს ეს აუცილებლად. ჩასარიცხი აპარატები იყოს გახმოვანებული, რათა უსინათლო პირებმა დამოუკიდებლად შეძლონ. თუნდაც კომუნალურების გადახდა იქნება, ეს სესხის გადახდა, ან პირადი ანგარიშიდან თანხის გამოტანა, რომ არ დაჭირდეს თანხლებირების ჩარევა და თანხლებირების გარეშე მოაგვარონ ესა თუ ის პრობლემა. ზოგადად ცვლილებები უფრო მეტად ხელსაყრელ გარემოს უნდა ქმნიდეს, ასე ვთქვათ, და შესაბამისად უნდა იყოს გავლილი უშუალოდ იმ პირების მონაწილეობით, ვისაც ეს ცვლილება ეხება, და უნდა აისახოს მათ ყოველდღიურობაზე პოზიტიურად. აი, ზოგადი კონტექსტის შესახებაც რო ვისაუბროთ, თქვენ ჩამოთვალეთ, როგორც შინაარსობრივი, ასევე ტერმინოლოგიური პრობლემები მიმდინარე ცვლილებების პაკეტთან დაკავშირებით. ძალიან ხშირია ეს დღევანდელ რეალობაში, რომ გადაწყვეტილების მიიღები პირები, რატომღაც ესე, რომ აი თქვენ პრეტენზია
ლიცენზია გაქვთ, ესე იგი თქვენ ხართ უმადურები, თქვენ არ გინდათ რომ გაკეთდეს საქმე, აი ესეც დამოკიდებულება გაქვთ. ამიტომ სულ გავაჩერებთ. და მე ხდება გადაბრალება აქტივისტებზე, რომ თქვენ არ გინდათ რომ კანონი მიიღონ. ჩვენ გვინდა რომ მიიღონ ისეთი, რომელიც რეალურად ვისარგებლებს და არა ის, რომ უბრალოდ მივიღოთ კანონი იმისთვის, რომ გავაპიაროთ, რომ კანონი მივიღეთ და ყველაფერი კარგად გვაქვს და რეალურად ადამიანების ცხოვრება ამით არ შეიცვალოს. მაშინ აი როგორც მე ვთქვი, მაშინდელი შენიშვნები არ გაითვალისწინეს და წელსაც ჩართულობა იყო მინიმალური. პარლამენტმა დღემდე პარლამენტის შეხვდა მხოლოდ უსინათოთა კავშირის წარმომადგენლებს ამ საკითხზე დაეკითხა მხოლოდ მათ. სამწუხაროდ უსინათოთა კავშირი არ დაგვეკითხა, არ ჩაქრთო უსინათოთა კავშირმა ის ადამიანები, ვინც წლების განმავლობაში ამ თემებზე ხან საჩივრებს წერთ, ხან სიუჟეტებს ვაკეთებინებთ, ხან სულ ამაზე ვლაპარაკობთ, რომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა ხელმოწერის. ზუსტად ერთი კვირაც არ არის გასული, რაც მე მივიღე 6 დღის წინ მივიღე ეს კანონ პროექტი, განახლებული ვერსია და მოგვეცა დრო ფაქტობრივად 6 დღე რო კომენტარები დაგვეწერა. რაც არ არის ბევრი და ასევე მით უმეტეს იმისთვის რომ რაღაც კონსულტაციები გაგველოდა თემში, ყოველას აზრი მოგესმინა, თუმცა მინდა გითხრათ რომ სახალხო დამცველიც არ იყო საქმის კურსში წელს ჩაყენებული. მე გაუგზავნე სახალხო დამცველის აპარატს ეს ინფორმაცია და ეს კანონ პროექტი. მიიღეთ იმისა რომ 2 წლის წინ სახალხო დამცველი იყო ამ პროცესში ჩართული. ესმა ახსენეთ თქვენ აი დასავლეთის გამოცდილება, სხვა ქვეყნების გამოცდილება, თუ არის კონკრეტული ქვეყნის მოდელი გამოცდილება, რომლის მიღებაც შეიძლება და თქვენთვის არის ასე ვთქვათ სამაგალითო, რომელიც უფრო მეტად ხელსაყრელ და პრაქტიკულ გარემოს შეუქმნიდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და იქნებოდა რეალური ცვლილებები არა მხოლოდ კანონის სახელით. ესე იგი არც ერთ ქვეყანაში, არც ევროპაში, არც ამერიკის შეერთებულ შტატებში მათ შორის არ ხდება ის, რაც ხდება საქართველოში. და მე გეტყვით, რას გულისხმობ, ხო? ანუ უსინათლოები ხელს აწერენ ძალიან ბევრი სხვადასხვა მეთოდით და ნოტარიული დამოწმების გარეშე ძირითადად ყველგან. ეს არის იგივე ბეჭედი, ანუ ეს ფაქსიმილე, ზოგან ვიღაცები აწერენ, როგორც შეუძლიათ, ვიღაცები აწერენ ხელს, მთლიანად სახელს დაგვარს ვიღაცები ინიციალებს, ზოგან უბრალოდ ჯვარიც ითვლება ხელმოწერად. ასევე ელექტრონული ხელმოწერა, მეილით გაგზავნა რომ მე გავეცანი ამ ტექსტს და ვეთანხმები, ასევე არის ძალიან ბევრგან მიღებული. მიღებულია ისიც თუნდაც რომ უსინათლოს მაგივრად ხელი მოაწეროს მისმა თანმხლებმა პირმა, თუ ეს უსინათლო არის სრულწლოვანი და დაართავს იმ თანმხლებ პირს რომ ეს ხელი მოუწეროს, ესეც კი არ არის პრობლემა, არ საჭიროებენ და არ ითხოვენ ამისთვის ნოტარიულ მინდობილობას, იმიტომ რომ ეს არის ჩემი უფლება. მე თუ არ სრულწლოვანი ადამიანი, თუ იმავე, ესე იგი მე თუ ვიღაც მოვიყვანე და მას ვენდობი და ვამბობ რომ მოდი ამან მოაწეროს ხელი, ესე იგი მე მაქვს ამის, ასე ვთქვათ, მე ვაცნობიერებ იმ რისკებს, რომლებიც ამასთან არის დაკავშირებული. რაც შეეხება ტექსტის გაცნობას, აქაც უამრავი მეთოდი არსებობს. ზოგ შემთხვევაში საერთოდაც უსინათლოს უნდა ქონდეს, ესეც გავწერეთ და ვითხოვთ რომ კანონში ეს ეწეროს, რომ უსინათლოს აქვს უფლება გაეცნოს ხელმოსაწერ დოკუმენტს მისთვის მისაწვდომ ფორმატში. რაც ნიშნავს, რომ შეიძლება მისთვის მისაწვდომი ფორმატი იყოს, რომ წაუკითხოს მაგალითად კომპანიის წარმომადგენელმა და ესე გაიგონოს, შეიძლება მისაწვდომი ფორმატი იყოს, რომ ბრაილის შრიფტით დაუბეჭდონ და ბრაილის შრიფტსაც სხვათა შორის ეხლა ესეთი პრინტერები არსებობს უკვე 10 წლეულებია, რომლებიც ერთდროულად ერთ გვერდზე თვალხილულადაც ბეჭდავენ და ბრაილის შრიფტითაც, ანუ ბრტყელის შრიფტითაც და ბრაილითაც და ანუ ტექსტები იქნება რა თქმა უნდა იდენტური ამ შემთხვევაში. შეიძლება ეს იყოს ელფოსტაზე დოკუმენტის გაგზავნით და ისე გაცნობით განხوانებელ პროგრამას, რომ მოусმინოს და ხوان მეტყველების სინთეზატორს და მოისმინოს და ისე გაეცნოს ტექსტს. ეს შეიძლება იყოს ისერ და ისევ, აი უამრავი სხვადასხვა მეთოდით უნდა ქონდეს უსინათლოს უფლება რომ გაეცნოს ტექსტს. და ისევ და ისევ ის თემა, რომ ვაი და ისეთ რამეს მოაწეროს ხელი, რაც არიცის. აქ მთავარია რომ უწყებამ შეთავაზოს სხვადასხვა ალტერნატიული საშუალებები და უსინათლოს ისე როგორც მხედავს, აქვს უფლება წაიკითხოს, გაეცნოს დოკუმენტს ან არ წაიკითხოს, არ გაეცნოს. იმიტომ რომ ეხა ყველა მხედველი როცა კითხულობს, ანუ როცა სესხს იღებს, ყველა უსმენს და ყველა კითხულობს ბოლომდე ხელშეკრულებას, ხო? და არავინ მათ არ მოწმებს, რომ აბა კარგად წაიკითხე თუ არა. და სხვათა შორის არც მაგალითად ენის არ მცოდნე ადამიანები, ხო, სახელმწიფო ენისაც, მაგასაც არ ამოწმებენ ისე კარგად, იცის თუ არა სახელმწიფო ენა, თუ ისე აწერს ხელს. ახლა ესმა მადლობა თემის შესახებ.
დამატებითი ინფორმაციის გაზიარებისთვის, როგორც აღმოჩნდა, ბევრი მეთოდი და ხერხი არსებობს, რომელიც უფრო ეფექტური და შედეგიანი შეიძლება იყოს, თუნდაც დასავლეთის ქვეყნების მაგალითზე. Მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. ჩვენ აუცილებლად მიუყვებით თემას და დავინტერესდებით, თუ რა შედეგით დასრულდება ის. Მადლობა. ჩვენ ამ თემით გემშვიდობებით, ერთმანეთს უკვე შევხვდებით შემდეგ ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე. კარგად ზანდებოდეთ. ნახვამდის.